Satemur Ranger, zogadat, sakmada aprobirebuli metodia dasavetsus kveqnebshi, eronuli parkis mindebari tskhovebi mosakhleoba aktivurad aris chartuli biomravelpeonebis datsvashi mis monitoringshi da stored es iqo dziritadi am ideis gadmotana gsurda chvens realobashi proyektma და ითქვას, რომ ნამდვილად გაამართლა ზოგადი მიზანი და შესაბამისად მისგან გამომდინარე ამოცანები, შესაბამისი მასზე მორგებული ინდიკატორების შესაბამისად პროექტის შეფასების პერიოდში გვაძლევს იმის შესაძლებლობის თქმას, რომ ჩვენ პროექტის დასაწყისში დასახული მიზანი შესრულებულია და ვფიქრობთ, რომ ეს არ იქნება ერთადერთი შემთხვევა, მსგავსი აქტივობები და მსგავსი სახის იდეა გავრცელდება ასევე სხვადასხვა ტერიტორიებზე, თვითონ ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნული პარკში და ადგილობრივი მოსახლეობა აქტიურად ჩაერთვება გარემოს დაცვის საკითხებში. ჩვენ პროექტს დეკემბერში ვასრულებთ და დარჩა სულ რამდენიმე საველე გასვლა, რაც ისე ბიომრავალფეროვნების მონიტორინგის თვალსაზრისით და ასევე, რა თქმა უნდა, ამ პროექტში ჩართული ახალგაზრდებისათვის დაგეგმილია, როგორც დაცული ტერიტორიების აკეთოს მხრიდან, ასევე ჩვენი ორგანიზაციის მხრიდან ამ ახალგაზრდების დაჯილდოება, სერტიფიცირება, როგორც პირველი სათემო რეინჯერები ქვეყანაში. რა თქმა უნდა, პრეცედენტი შეიქმნა და ჩვენი ორგანიზაციაც, ასევე თვითონ ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნული პარკის ადმინისტრაციაც მოხარული იქნება და ვიქნებით, რომ გავაგრძელოთ მსგავსი ერთობლივი აქტივობები და უფრო მეტი ადგილობრივი მოსახლე ჩართოთ გარემოს დაცვით საქმიანობებში.